კორუმპირებული თეფშები ამლოზუნგით ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფრთამ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან საპროტესტო აქცია მოაწყო. შეწყდეს ხელისუფლების მხრიდან თავისუფალი ბიზნესის შევიწროება, მედია საშუალებებს თავისუფლად მუშაობის საშუალება, ხალხს კი ალტერნატიული არჩევანი მიეცეს. ეს იყო მოთხოვნები, რომლებიც აქციის მონაწილეებმა დააყენეს. Კონტროლის პალატამ, იუსტიციის სამინისტრომ და სასამართლომ რაღაც შეკრეს პირი და ერთიანად გააკეთეს რაღაც ისეთი სამხილები, რომელსაც სამართლებრივ მტკიცებულებებთან არანაირი კავშირი არ აქვს და შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბრმად აღასრულა ეს ყველაფერი და დააკავეს თეფშები. პრინციპულად მიუღებელია, რომ პოლიცია აი ამ რეალობაზე თვალს კუჭავდეს. ჩვენ მოუწოდებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს დაიცვას ადამიანის უფლებები, დაიცვას კანონის უზენაესობა და დაიცვას საზოგადოების ინტერესი. შინაგან საქმეთა სამინისტრო დღეს უნდა იცავდეს მოსახლეობას და არაპირიქით ზალადობდეს მოსახლეობაზე. ის ფაქტები, რაც ხდება სხვადასხვა რეგიონებში, ზონდერბრიგადების მოქმედება, პოლიციის მხრიდან უნდა